ნურჟან გამარჯობა. მადლობას გიხდით, რომ ჩვენს კითხვებს დაპასუხოთ დრო გამონახეთ. მაშ გადავიდეთ კითხვებზე. მინდა განვიხილოთ პროექტები, რომლებიც კურიკი სპორტში 2023 წელს განხორციელდა. მოგვიყავით, რა მოცულობის ტვირთი გაატარა პორტმა გასულ წელს და რა იყო ძირითადი მიმართველებები? მოგესალმებით სადრადინ თქვენთან საუბარი ძალიან სასიამოვნოა. კურიკის პორტში მოgekხსენებად რამდენიმე ტერმინალი ფუნქციონერებს და უშუალოდ მე კომპანია Semur Invests წარმოადგენ, რომელიც პორტში ტერმინალებს ფლობს და მართავს. სპორტის ტერიტორიაზე თავდასვീതി კომპლექსიც მデბარეობს რომელსაც ყაზახეთის საკუთრებაში არსებული კომპანია ფლობს ისინი ჩვენი პარტნიორები და კეთილი მეზობლები არიან ასე რომ ნიშნავენია ყოველას ის მოდის რომ კურიკი სპორტი კერძო და საჯარო პარტნიორობის ნათელი მაგალითია ანუ როცა ქვეყნის სატრანზიტო და საექსპორტო პოტენციალის განვითარებაზე კერძო და საჯარო კომპანიები ერთობლევად მუშაობენ თუ პორტზე ზოგად ჭრილში ვისაუბრებთ გასულ წელს კურიკი სპორტმა 2 მილიონი ტონა ტვირთზე მეტი გაატარა ამ ტვირთვის უმეტესი ნაწილი საბორნე გადაზიდვებ ზე მოდის რადგან მატ შეუძლიათ გადაزيدონ როგორც სარგენინგზო ვაგონები, ასევე სატვირთო ტრაილერები. გასულ წელს სატრანზიტო გზით ბევრმა სატვირთო ტრაილერმა ისარგებლა რაც შექმნેલી გეოპოლიტიკური ვითარებით აიხსნება. კურიკის სპორტის მიზანშეწონილობას და უნიკალურობას რაც ეხება, ნიშნავან აღიარ ინიშნოს რომ ის ტრანსკასპიური დერეფნის ნიშნულოვანი კვანც წარმოადგენს. ეს ახალი პორტია, რომელიც 2017 წელს ამუშავდა და ის შეدارები დახლოს მდებარეობს აზერბაიჯანულ და ირანულ პორტებთან და თან ბუნებრივ ყურეში ძევს. ეთრუნის კუთხით რა პროგნოზის გაკეთება შეგვიძლია 2024 წლით შედარებით? კასულწლის მშრალი ტვირთების terminale-ს ავამუშავებთ, რომელსაც Sarja Cargo terminale ჰქვია. გასულ წელს Bolo Ortwe shi terminal-მა რამდენიმე გემი გაატარა. საუბარია 20000 ამდე ტონა ტვირთზე, მაგრამ მეამდინარ ე წელს მშრალი ტვირთის terminal-ში 300000 ამდე ტონის გადაზიდვა დავისახეთ მიზნად. აქ მშრალი ტვირთი იგულისხმება, რომლის გადატვირთვისთვის ბორნებს არ ვიყენებთ. როგორც ვიცი, საბორნე გადაზიდვების კუთხით არსებული გეგმა 2.5 მილიონი ტონა ტვირთვის გადაზიდვას მოიязრებს. შედეგად შეგვიძლია ვეუბრათ, რომ 2024 წლის გარმავალობაში პოტი 3 მილიონ ტონა ტვირთ მოემსახურება. განსაკუთრებით ტვირთ ბრუნვის გაზრდისა და ტრანზიტის დაჭකරების მიმართულებით, მათ შორის ინფრასტრუქტურის კუთხით. კასულწელს მაგალითად საექსპორტო მაგისტრალური სარკინიგზო სადგური შევიდა ექსპლუატაციაში, რომელიც კურიკის პორტში შემოსული ვაგონების მომსახურებისა და სორტირების საშუალებას გვაძლევს. ამ სადგურ სამი ხაზი აქვს, ორი ჩენავაშენეთ, ერთი კი საბორნე კომპლექს ეკუთვნის. ამ გზებით კი ინვაგონების სორტირება ხდება, რომლებიც გადატვირთვისთვის არის მემართული. ტვირთვის გამტარუნარიანობისა და ეფექტიანობის გასაზრდელად ეს პროექტი ძალიან მნიშვნელოვანია. ამასთან მიმდინარე წელს დაღრულმავებითი სამუშავებიც იგეგმება. როგორც იცით, კასპიის ზღვა შრება და თუ არ დაღrmავდა ჩნდება რისკი რომ გემების სრულად დატვირთვას ვერ მოახერხებთ შედეგად ჩვენი ქვეყნის ხელის უყოფლებამ კურიკის პორტში დაღrmავებითი სამუშავების ჩატარების გადადგმილება მიიღო და იმედი გვაქვს ეს პროექტი შესრულდება და სიღrmე რომელიც ორივე პორტში დაფიქსირდება 7 8 მეტრი იქნება ალბათ gecოდინებათ რომ გაციფრულება ერთერთი ნიშნალოვანი ვექტორია როგორც სატრანსპორტო ასევე სხვა სექტორებში რა პროექტებს ახორციელებთ ამ მიმართულებით რამდენადაც ვიცით, ეს პროექტი მსოფლიო ბანკის მხარდაჭერით განხორციელდება და ახლა შესაბამისი მხარეები ამ პროექტის დაფინანსების საკითხს განხილავენ. ეს არის ის რაც ტერმინალთან დაკავშირებით ვიცით, მაგრამ ზოგადად, Derefants თუ მე მომიხილავთ, უნდა აღვნიშნოთ, რომ გასულ წელს ყაზახეთის რკინიგზის ადმინისტრაცია და სინგაპურული კომპანია PSA-ი შეთანხმდნენ, რომ ერთობლივ ექსპედიტორულ კომპანიას შექმნიდნენ. ეს ციფრული გადაწყვეტა, რომელიც ამ Derefnis მართვის პროცესი გაუმჯობესდება. ეს პროექტი განვითარების საწყის ეტაპზეა, მაგრამ როგორც ხედავთ, პირტბრუნვის ზრდასთან ერთად ოცლებელი ეტერმინალები და დერეფანში მონაცელი ყველა უצובה უფრო ეფექტিয়ანი გახდეს. ახლა ავტომატურ საკონტროლო სისტემას ვნერგავთ და ყველა პროცესი, რომელიც ობიექტზე ადამიანის დაშვებას ეხება, ავტომატურია. ყავს რობოტები, რომლებიც ამედიცინო შემოწმებას ახორციელებენ. თავадეს რობოტიკი დაკავშირებულია შესაძრულში მძნობ რობოტთან, რომელიც სახის ამოცნობი ტექნოლოგიით არის აღჭურვილი და თუ ყველაფერი კარგია, ადამიანი შეუძლია ობიექტის ტერიტორიაზე შევიდეს. ყველაფერი ეს უსაფრთხოების გამონჯოფებას და ადამიანური შეცდომის დაშვების მინიმუმამდე დაყვანას ემსახურება. ამასთან არსებობს ელექტრომობილების გამოყენების თაობაზე ინიციატივა, ანუ ტექნოლოგიებს ვიყენებთ როგორც ხარჯების ოპტიმიზაციის უზრუნველსაყოფად, ასევე ეფექტიანობის გასაზრდელად. მსგავს გადაწყვეტებს როგორც ვიცი სხვა ტერმინალებშიც ენერგავენ. როგორც ვიცი ყაზახეთის, აზერბაიჯანისა და საქართველოს პორტები სინქრონიზებულია, ანუ წვirtის შესახებ ინფორმაცია ისინი ერთმანეთს უზიარებენ. გკითხავთ, რა საკეთეთ საბაჟო გამშვებ პუნქტების პროცედურების გასამარტივებლად? კასულწელს თბილისში აბრეშუმის გზის ფორუმზე სამი ქვეყნის არკინიგზო კომპანიებმა ხელი მოაწერეს ხელშეკრულებას, რომლითაც ერთობლები საწარმო დაფუძნდა, რომელიც ტრანზიტული ტვირთის ექსპედიტორი იქნება და ჩინეთიდან ყაზახეთიდან და სხვა ქვეყნებიდან შემოსული ტვირთების მენეჯმენტს უზრუნველყოფს. ამ კომპანიის ხედია, ყველა პორტთან, ტერმინალთან და არკინიგზასთან ხელშეკრულება ექნება, რაც ავარაუდო ტვირთებთან დაკავშირებულ ბიუროკრატიულ პროცესებს დააჩქარებს. როგორც ციტირდება ამ დრომდე და დღესაც კი ექსპედიტორები გეგმებსა და კოდებს იღებენ, რომელთა გამოყენებით შეوادერებანში ტვირთი გადაჰქონდა მაგრამ უახლოვეს მომავალში ამას ერთი ექსპედიტორი განახორციელებს. ჩვენთვის როგორც ინფრასტრუქტურის მფლობელი კომპანიისთვის სასიამოვნოა, რომ ადამიანებს ბიუროკრატიის შემცირება სურთ, მაგრამ იმედს ვიტოვებთ, რომ ყველა მონაწილეს მიმართ სამართლიანი და მოგيدებულიობა იქნება. რამდენიმე ტერმინალი როგორც icit არის ყაზახეთში, რამდენიმე აზერბაიჯანში და რამდენიმე პორტი საქართველოში. შესაბამისად, ერთობლივი საწარმო შექმნის პირობებში ნიშნულოვანი ეთამოში წესები სამართლიანი იყოს, რათა ერთman მეორე ტერმინალმა არ გადაწონოს. მინდა გიკითხოთ შვადერეფნის შესახებ, რომელიც როგორც ისიც დღეს ჩინეთიდან ევროპაში, ყაზახეთიდან აზერბაიჯანისა და საქართველოს გავლით ტვირთის გადაზიდვის კუთხით მნიშვნელოვან როლს ასრულებს. როგორ აფასებთ ამ derepnes პოტენციალს მომდენო 5 წლიან მომავალობაში? Пикрю пром момдевно 5 წლის გარემოებაში ეს დერეფანი ძალიან მოთხოვნადი იქნება თან არა მხოლოდ ჩინეთიდან არამედ ცენტრალური აზიიდანაც ამოსული ტვირთებისთვის ეს უნიკალური შესაძლებლობაა დერეფნის მონაცვლე ყველა ქვეყნისთვის რათა შესაბამისი ინვესტიციები განახორციელონ გაზარდონ ეფექტიანობა და მივიდნენ შეთანხმებამდე ვფიქრობ რომ სამ ხუთ წელი წაჭი გეოპოლიტიკური ვითარება და სტაბილურდება და რუსეთის პორტების გავლით ტვირთის გატარება ყოველაც აქტუალური იქნება ნიშნავოვნანი ახლა ეს შესაძლებლობა გამოუყენოთ და ყველა ფერი სწორად დავალაგოთ რადგან ასეთი შანსი სავარაუდო уохлойс момалში აღარ მოგვეცემა შესაბამისად მომდევნო 3-დან 5 წლამდე პერიოდი ის დროა როდესაც მარშრუტის ყველა კვანძი ნიშნულოვნად უნდა გამოიმართოს როგორც ხედავთ გაზრიდელი მოთხოვნის ფონზე შუადერებფნის მონაწილე ქვეყნებს შორის გარკვეული კონფლიქტის ერებიც გაჩნდა მაგრამ ნიშნულოვანია ესეთი სისტემა შევქმნათ რომელიც უზრუნველყოფს რომ ყველა ერთ მიზანს ემსახურება ნიშნულოვანი არავინ ეცადოს რომ გაზრიდელი მოთხოვნით უფრო მეტადი خيرოს ვიდრე სხვა მონაწილეებმა საარავდო დისის გეცოდინებათ რომ აზერბაიჯანი და სხვა დაინტერესებული ქვეყნები ზანგეზურის დერეფნის ამოშავებაზე მუშაობენ რომელიც როგორც მოსალოდნელია შუადერეფნის ერთერთ შენაერთად გარდაიქმნება რა პერსპექტივა შედავ ზანგეზურის დერეფანთან დაკავშირებით ყაზახეთისთვის რასაკურველია მნიშვნელოვანია ცენტრალური აზიის ტერიტორიაზე ალტერნატიული გზები და დივერსიფიცირების მარშრუტები ხონდეს. ეს დიდი პლუსია როგორც კომერციული, ასევე ტექნიკური თვალსაზრისით. როგორც ვიცით, ბაქო-თბილისი-ყარცისკინეგზის რემონტი შეჩერებულია და ალტერნატიული მარშრუტების ხონა ასეთ დროს კლიენტებს სიმშვიდეს ანიჭებს. რამდენადაც გვესმის ეს პოლიტიკური საკითხია და ვფიქრობ, მისი მოგვარება იმ შემთხვევაში შეიძლება თუ სომხეთი აღკმული იქნება არამხოლოდ როგორც ქვეყანა, რომელიც დერეფანში ტრანზიტის საშუალებაა, არამედ როგორც შუადერეფნის ლოგისტიკური ჯაჭვი. მონაწილი. ცხადია, სხვა дерეფნებიც არსებობს, მათ შორის ერევნის გავლით და თუ ეს მყარი იქნება შესაძლოა ეს მიმართულება განვითარდეს. ახ როგორც იცით, ღრმა ისტორიულ, ეთნიკურ, პოლიტიკური კითხვად გას, რომელიც ამ მარშრუტის სწრაფ განვითარებას აფერხებს. იმედი გვაქვს, რომ ხარეები შეთანხმდებიან და ეს დერეფანი ამუშავდება, რაც გარკვეულწილად ქართული ინფრასტრუქტურას განტვირთავთ. 2022 წელს როგორც იცით, ტვირთების ნაკად მომკეთრად იმათ და ქართულმა პორტებმა სამწუხაროდ ამ ნაკაც ვერ გაუძლეს, რადგან ასეთი ნაკადი ამ დრომდე არ დაფიქსირებულა და საპორტო და სარკენინგო ინფრასტრუქტურა მისთვის მზად არი. Ами спонзор кини гза гачерда. Альтернативные маршруты сконна, როგორციც ით ყოველთვის შეიძლება მთავარი маршруტის განტვირთვის საშუალებას, რადგან მთავარი მიმართულება ყოველთვის მთავარი იქნება. ਇਸ განვითარებულია ਇੱਕ დიდი ინვესტიციები ਚਾይਦਾ. ამ მეორე ხარისხოვანი გზის გამოყენება კონკრეტული ტიპის ტვირთებისთვის შეიძლება და შესაძლოა ეს მომგებიანიც კი იყოს. მინდა გკითხოთ თუ რას გეგმავთ სემურგის ინვესტი კურიკის პორტში ანუ რა ინვესტიციების განხორციელებას გეგმავთ მომდენო რამდენიმე წლის განმავლობაში როგორც ახალი ტერმინალის მშენებლობის ასევე გაფართოების კუთხით აბუბადი პორტთან ხელშეკრულება გავაფორმეთ რომელიც მარცვლეულის ტერმინალის ერთობლებს შეენებლობას ითვალისწინებს რომელსაც წელს დავიწყებთ ამასთან ხელშეკრულება გავაფორმეთ ადგილობრივ ინვესტორთანაც რომელიც მშრალი ტვირთის ტერმინალის გაფართოებას მოიязრებს და შესაბამისად წელს აპარატურას შევიძენთ და სამშენებლო სამუშაოებს დავიწყებთ ამჟამად მარკეტინგულ კვლევას ვატარებთ რათა გავიგოთ ღირს თუ არა სა კონტეინერო ტერმინალის მიმართულებით ინვესტიციის განხორციელება როგორც კი ეს დასრულდება ვgekmaut ტენდერები გამოვაცხადოთ რათა კომპანია ვიპოოთ რომელიც სა კონტეინერო და ნიტო ერთის ტერმინალებს განავითარებს. ეს პროცესი საერთაშორისო მოთამაშეების მოზიდვასაც გულისხმობს, მათთან მოლაპარაკებებს ვაწარმოებთ და იმედი გვაქვს, რომ ამ პროცესებს წელს დაასრულებთ და შესაბამის პარტნიორ შევარჩევთ. ჩვენი ამჟამინდელი პარტნიორი აბუდაბი ფორსი რასაკვირველია დაინტერესებულია და ვფიქრობ, რომ ტენდერში მონაწილეობას ისიც მიიღებს. როგორც ხედავთ, დიდი გეგმები გვაქვს. ფURS მომდენო 2-3 წელს განმავლობაში კიდევ ერთი ტერმინალის შეენებლობა და დაასრულოთ და 2039-2030 წლებში წვანე ამიაკის გადატვირთვა დავიწყოთ. აი ასეთია ჩვენი გეგმა. მინდა ხაზი გავუსვათ კიდევ ტენდენციას, რომელიც ტვირთების კონტეინერებით გადაზიდვას უკავშირდება. რას აკეთებთ კურიკის პორტში ამ მიმართულებით? ახლა როგორც გითხარით, ა კონტეინერო ჰაბის შექმნისთვის ეფექტიანობის თვალსაზრისით კვლევებს ვატარებთ, რადგან დიდი მოთხოვნა ფიქსირდება იმ ტვირთის კონტეინერებში გადატვირთვაზე, რომელიც მატარებლებით მიდის. ამ მიმართულებით მუშაობთ და როგორც კი მოწულობაზე შევთანხმდებით, ვგეგმავთ კონტეინერიზაციის მიმართულებით დამატებითი პროექტები დავიწყოთ, ცხადია, ვგეგმავთ ჰიდროტექნიკური ინფრასტრუქტურის განვითარებასაც. გურჯან, დიდი მადლობა ინტერვიუსთვის. იმედი მაქვს, რომ საუბრის საშუალება კიდევ გვექნება. დიდი მადლობა. წარმატებას გისურვებთ.